მე აქვს ხელისუფლება სამი მიმართულებით კახა კუჭავა ისაუბრებს ამ თემაზე. მოგესალმებით ბატონ კახა, მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა მოწვევის. ეს არ არის, რა თქმა უნდა, სანქცია ან საბოლოო გადაწყვეტილება, მაგრამ თუ შეიძლება რომ გვითხრათ, რა გზავნილია კონგრესის ასიგნებების კომიტეტის გადაწყვეტილება თქვენთვის? პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. მადლობთ თქვენ. სიამოვნებით ვისაუბრებ ამ საკითხზე, ცოტა ვცლადაც მოგვიწევს ალბათ საუბარი, რადგან ბოლო ერთი კვირის განმავლობაში განსაკუთრებით იმდენი სიცრუე და ტყუილი მოვისმინეთ, რომ ალბათ აუცილებელი არის მაყურებელს განმარტება გაუკეთოთ. ზოგადად როგორ ხდება კანონპროექტის კანონად ქცევა კონგრესში, ამერიკაში და რა პროცესები გადის და რატომ არის ძალიან ნაადრევი და უბრალოდ სიცრუე იმის თქმა, რომ ვინმე უკვე რამე კანონი მიიღო ან სანქციები დაუწესა საქართველოს, თუნდაც იმ ტექსტით რომ გავიდეს, რაც ახლა არის, ეს სანქციები მაინც არ შეიძლება ჩაითვალოს, როგორც სწორად აღნიშნეთ, ეს დახსენები არ არის. დავიწყოთ იქიდან, რომ ჩვენ დაახლოებით ერთი კვირის წინ 10 დღე იყო თვარტები, როდესაც პირველად გამოქვეყნდა ეს ინფორმაცია. თავიდან ვთქვით, რომ ეს არის პირველი ეტაპი, რომ ქვეკომიტეტმა განიხილა და ინიცირდა და ძალიან დიდი გზა არის წინ, სანამ ეს საბოლოოდ მიიღებს კანონის სახეს და აუცილებელი არის, რომ ამ ეტაპზე ვიყოთ ჩართულები, ვიმუშაოთ, რადგან თქვენ გახსოვთ ზუსტად საქართველოს ხსენება აპროპრიაციების შესახებ კანონში 2016 წლიდან თუ 17 წლიდან ზუსტად აღარ მახსოვს, ჩნდება და ეს იყო ზუსტად ჩვენი ხელისუფლების დამსახურება, სადაც გაჩნდა ის ძალიან მნიშვნელოვანი ჩანაწერი, რომელთაც დღეს მთელი ქვეყანა ვამაყობთ და ის იგივე ჩანაწერი ეხლაც ხვდება, პირდაპირ არის მითითება, თუ რამდენად არ ამხოლოდ ხარს უჭერენ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, არამედ ნებისმიერი ის ქვეყანა, რომელთაც აღიარებული აქვს აფხაზეთი და ოსეთის სამხრეთ ოსეთი ავცხინვალის რეგიონი, ვერასოდეს ვერ მიიღებს ერთ ცენტსაც კი ამერიკის ბიუჯეტიდან, ხოლო თქვენ სწორად აღნიშნეთ ის თანხები, რომელიც მოიმართება საქართველოსკენ პირველი 2016 წლის შემდეგ იზრდება და დაახლოებით 132 მილიონზე არის უკვე ასული. ჩანაწერი, რომელიც მოხდა, თავიდან მოიცავდა 5 პუნქტს, რომელიც გახდა ესე ვთქვათ აჟიოტაჟის საგანი და სპეკულაციის საშუალება მიეცა ბარეორს, რომ თითქოს იყო ოლიგარქი, იყო ნახსენები და ბევრი სხვა მნიშვნელოვანი კომპონენტები უკვე დამტკიცებულ კანონში, რაც კიდევ ერთხელ ამბობთ, რომ არის სიცრუე. ჩვენ ამბობთ, რომ ეს არის ხოლმე და ხოლმე საწყისი ეტაპი, ქვეკომიტეტიდან უნდა გადაინაცვლოს კომიტეტში, კომიტეტიდან შემდეგ გადაინაცვლოს ლორზე. ამის შემდეგ უკვე მიდის სენატის შესაბამისი კომიტეტის ქვეკომიტეტში, შემდეგ სენატის კომიტეტში, შემდეგ ხდება სენატის და კონგრესის მიერ ამ მომზადებული და მათთან უკვე დამტკიცებული ვერსიების შეჯამება, ხდება საკმაოდ მოცულობითი სამუშაოს გატარება და ხოლმე ამის შემდეგ არის უკვე კენჭისყრაზე. ჩვენთან არ უნდა დაგვაუწყდეს, ეს არ არის კანონი, რომელიც ეხება საქართველოს უშუალოდ, ეს არის ბიუჯეტი ამერიკის შეერთებული შტატების, რომელიც 3 ტრილიონ დოლარზე არის, 3 ტრილიონ დოლარის დახარჯვას ითვალისწინებს, სამაც საქართველოს კომპონენტი არის ის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი, რომელიც ამერიკის ბიუჯეტში არის შეყვანილი და ამიტომ ეს ჩვენთვის მნიშვნელოვანი. და ამიტომ არის გულსაწყენი, როდესაც ხედავთ, რომ ყველაფერს ცდილობს ოპოზიცია და მე ვიტყოდი ის, ვისაც ამ ქვეყნისთვის სიკეთე არ სურს, რაც არ უნდა შიდა პარტიული ინტერესი იყოს ეს, რომ ქართული ოსნება დააზიანონ, ამიტომ აზიანებენ რეალურად ჩვენს ქვეყანას, რომ მსგავსი ჩანაწერის გაჩენის სურვილი და სურვილი ერთია, შესაძლებლობა მეორე. ხა ოპოზიციას რო კონდეს იმ ხელის შესაძლებლობა, რომ იმოქმედოს ამერიკის წარმომადგენლობითი პალატის ქვეკომიტეტზე, მეორე კომიტეტზე, მეორე ეს გზა გაიაროს ის საფეხურები, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, გრძელი გზა აქვს გასავლელი ამ კანონ პროექტს, რომ საბოლოო სახით პროექტა ჩამოყალიბდეს. ანუ მე მესმის რა არაერთხელ თქმულა ლობისტური კომპანიების როლი და წილი ზოგადად ასეთი სახის ჩანაწერებების არსებობაში. მაგრამ თუ ყველაფერს ამ ლობიზმს ვაბრალებთ, ანუ გამოდის, რომ სხვა გამოდის, რომ გამოსავალი და ვერაფერს ვერ უპირისპირებს ხელისუფლება, იმიტომ რომ ჩვენ ამას რამდენჯერმე ვაკვირდებით ბოლო პერიოდის განმავლობაში, სხვა დოკუმენტებშიც იყო სადავო სახის ჩანაწერები, რომელმაც გამოიწვია ჩვენი წუხელი, ხო ესეა? მოდით ესეც განმარტოთ, რატო ისმის ხშირად სიტყვა ლობიზმი. ვაშინგტონი და ვაშინგტონის პოლიტიკის კეთება ამერიკაში წარმოუდგენელი ლობისტური კომპანიების გარეშე, ეს არის ძალიან ჩვეულებრივი ყოველდღიურობის ნაწილი და აბსოლუტურად კანონიერი არის და ყველა იყენებს ამ მეთოდს. ამიტომ ის, რომ გამოიყენო ლობისტი, რომ შენ ინტერესები გაატარო, ეს არის ძალიან ჩვეულებრივი ფაქტი ამერიკაში. ის, რომ შენ შეეცადო გარკვეულ ნაწილში ვიღაცას განცხადება გააკეთებინო, იქნება ეს კონგრესმენი თუ სენატორი, ოფიციალური ლობისტური კონტრაქტი გაუფორმო მას და ესეთი შემთხვევების ვიცით, როდესაც მისი ვალდებულება ჩნდება უკვე დაიცვას იმის ინტერესები, ვინც მას ყოველთვიურად თანხას უხდის, ეს არის ძალიან ჩვეულებრივი კომპონენტი. ის, თუ ჩვენამდენად წარმატებით ვერძვით, აი ეს ბოლო კონკრეტული მაგალითია, სადაც მცდელობა იყო 5 პუნქტი გასულიყო კანონპროექტში, მაგრამ პირველივე ეტაპზე მოხდა იმ ორი პოლიტიკური ნაწილის
არის ამოღება და დარჩა ტექნიკური საკითხები, რომელიც უკავშირდება. აი სამი პუნქტიც არის, ესე ვთქვათ, სასიამოვნო მოსასმენი, იმიტომ რომ იქ გარკვეულწილად სამ ძირითად საკითხზეა, რადგანაც საერთო დემოკრატიული სახელმწიფოს მშენებლო ფუნდამენტია, ხო, ესე ვთქვათ, დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერება, კორუფციასთან ბრძოლა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ნამდვილად არ დავითანხმები არავის, ვინც იტყვის, რომ ეს არ არის საგულისხმო და დიდი არაფერი. პირიქით, ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან არასასიამოვნოა, რომ თუნდაც ესეთი ჩანაწერი ხდება, მაგრამ ეს არ არის ის, რასაც ცდილობენ, ასე ვთქვათ, ქართულ მოსახლეობას მიეწოდონ ინფორმაციას. ჩანაწერი, რასაც თავისთავში მოიაზრებს, მოდით ესე ვთქვათ, სულ რომ ამ ტექსტით, რაც დღეს კანონპროექტში არის, რომ დამტკიცდეს, ეს არანაირად არ უკავშირდება 15%-ით შემცირებას. ანუ საუბარი არის, აი ხა ახსნი მარტივად მუხლის შინაარსი რა არის. მოდით ესე ვთქვათ, რა იცის მოსახლეობამ, საზოგადოებამ ამ შესახებ. მოსახლეობა, რომ ეს კანონი თუ დამტკიცდა 15%-ით ნაკლებს მივიღებთ, რომელიც შეიძლება იმაზე მეტია მაინც ვიდრე წინა წელს იყო, მაგრამ 15%-ით ნაკლებს მივიღებთ და ესე ვთქვათ, ეს არის როგორც ამერიკის შეერთებული შტატებმა გადაწყვიტა რაღაც გამო, რომ ჩვენ თანხა დაგვაქვს. არ არის ეს ამ კანონის არ არის, აბა როგორ არის? აი ხა ახსნი მარტივად. ჩვენ გვაქვს გარკვეული ტესტი ჩასაფარი. ხა გეტყვით აი ჩემ ისეთ მოსაზრებას, პატარა ანალიზი რო გავაკეთოთ, ჩვენ ერთი წლის განმავლობაში გვესმის ძალიან ბევრი განცხადება, აი იგივე ლობისტური კომპანიების მუშაობა, გარკვეული ძალიან არაადეკვატ, არალოგიკური ვიტყოდი ხანდახან შედარებები, რომელსაც შემდეგ აღარ ქონდა გაგრძელება, მაგრამ ხა კონგრესს რომ შეხედო, ხო, ეხლა უყურებენ რომ მოდის ერთი მხრიდანაც ინფორმაცია, მეორე მხრიდანაც მოდის ინფორმაცია, საბოლოო ჯამში რაც შეიძლება მოხდეს და ჩაიწეროს რა კანონპროექტი დღეს რასაც თვალისწინებს არის რომ მოდით რა სახელმწიფო დეპარტამენტიდან გვითხარით რეალურად არის თუ არა ეს ასე განმარტება გაგვიკეთეთ. და სამი კონკრეტული პუნქტია ჩამოთვლილი, ეს ეხება დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერებას, ეს ეხება კორუფციასთან ბრძოლას და მესამე არის კერძო სექტორის, დიახ, მართალი ხართ, კერძო სექტორის თავისუფალ ფუნქციონირებას. ანუ ზოგადად დემოკრატიის თვალისწინებდა ამ გზაზე რომ იწოდეთ. იყო მაგალითად არჩევნების ერთ-ერთ გარკვეულ ეტაპზე შეტანილი საარჩევნო რეფორმა. ამოვარდა უკვე. რადგანაც არ საარჩევნო რეფორმა ჩვენ ძალიან წარმატებით ჩავატარეთ, მივიღეთ კიდე შეკება თუ რამდენად არამხოლოდ ზუსტად მივყევით იმ რეკომენდაციებს, რომელიც იყო ჩვენზე მოცემული, არამედ საბოლოო ჯამში აღმოჩნდა, რომ ოპოზიციის დახმარების გარეშე ზუსტად მარტო ჩვენ მივიღეთ ეს კანონმდებლობა, ეს რეფორმა ჩავატარეთ და დღეს გაცილებით უფრო სხვა რეალობაში გაცილებით თანამედროვე სტანდარტებით, მაღალი სტანდარტებით და დემოკრატიულ გარემოში მოხდება არჩევნების ჩატარება. ანუ ესე იგი, მოდით ესე ვთქვით, თქვენს ხაზს რო გავყვეთ ამ კანონპროექტის კანონად ქცევამდე, კონგრესის, სენატი, ანუ გამოითხოს ინფორმაცია სახელმწიფო დეპარტამენტიდან. ეს უფეშად რომ თქვა, მინიმუმ ნოემბერი დაახლოებით ამოდაზე საუბარი, თუმცა არის პრაქტიკა, როდესაც იანვარ-თებერვალშიც კი გადასულა და საერთოდ ეს 15% რა შემთხვევაში შეიძლება დაკარგოს ქვეყანა? დემოკრატიის ხარისხის ამ ჩანაწერით გაზუბვა ხდება, ხო, ხო, ესე ხო სწორად ვიგებთ? ხო, აი ნახეთ, საქართველოს აქვს ძალიან საინტერესო, ძალიან ამბიციური გეგმა, თუ როგორ ვახდენთ ჩვენს ქვეყანაში იმ ინსტიტუტების გაძლიერებას, დემოკრატიის კიდევ უფრო გამყარებას, პროდასავლური ჩვენი ევროინტეგრა, ჩვენი ევროპული ინტეგრაციისკენ სვლას, რომელიც არის საკმაოდ გრძელვადიანი პერიოდი და ჩვენ ამას მივყვებით ძალიან წარმატებით. ეს იყო არამხოლოდ ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერა და ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმება, არამედ ყველასთვის ძალიან სასიამოვნო პროცესი, როდესაც მივიღეთ თავისუფალი მიმოსვლის ვიზა-ფრი რეჟიმი და შენგენის ქვეყნებში შეგვიძლია მიმოსვლა. ეს არის იმ დამსახურების დამსახურება იმ შედეგებისთვის, რომელიც ჩვენსაც ჩვენ მივაღწიეთ ამ გზაზე. ზუსტად ეს პროცესი არის, რომელიც აქ ცდილობენ რომ აღწერონ კანონპროექტის ენაზე, ნახოთ რამდენად იქნება ეს საბოლოო დამტკიცებული თუ არა, რომ ჩვენ მოვახდინოთ ბრძოლა ამ სამი კონკრეტული მიმართულებით. კიდევ უფრო რომ გაძლიერდეს ქვეყანაში არის ეს დემოკრატიული ინსტიტუტები, კორუფციასთან ბრძოლა თუ კერძო სექტორის კიდევ უფრო თავისუფლება. ჩვენ ძალიან კარგად ვთქვით, რა ხოლმე მიღწევები გვაქვს ამ კუთხით. არ გულისხმობ მხოლოდ კორუფციასთან ბრძოლას და მაგალითები სახეზე არის და ხშირად ჩნდება ინფორმაცია თუ როგორ მოხდა ამა თუ იმ მუნიციპალიტეტში ამა თუ იმ თანამდებობის პირის დაკავება. ეს კორუფციასთან ბრძოლა მეტი თუ არაფერი, თუმცა ჩვენ მზად ვართ დამატებითი რეფორმების ნაწილი, რომელიც ზუსტად ამერიკელ პარტნიორთან ერთად მუშავდება, გავატაროთ და კიდევ უფრო ეფექტიანი გავხადოთ ამ კუთხით ჩვენი სახელმწიფოს ბრძოლა კორუფციასთან. რეიტინგებით რომ ავიღოთ, ჩვენ ძალიან ბევრ ევროპულ ქვეყანასაც უსწრებთ. სოფლიო მასშტაბზე მასშტაბით აღარ საუბრობ, თუმცა რა თქმა უნდა ეს არ არის სასურველი შედეგი, რომელსაც გვინდა მივახციოთ და გვინდა ყველაფერში ვიყოთ მაქსიმალურად მიახლოებული პირველობასთან. ამიტომ არის ის ნაბიჯები გადასადგმელი, რომელიც აუცილებელი არის შემდეგ შეფასდეს სახელმწიფო დეპარტამენტის მხრიდან. მე დარწმუნებული ვარ, რომ საბოლოო ასახვა არასოდეს არ ექნება ამ 15%-ს გამოყენება, ესე ვთქვი, რომ შემცირდეს, რადგან ის თანამშრომლობა, რომელიც სახელმწიფო დეპარტამენტის მხრიდანაც კი არის აღიარებული, რომ არის ძალიან მაღალ დონეზე და ის წარმატებები რომელსაც ვახცეთ ჩვენი ქვეყნები ერთმანეთთან ამ თანამშრომლობის კუთხით, პირდაპირი და ლოგიკური გაგრძელება იმისა
თუ რასაც ვიღებთ ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში და დარწმუნებული ვარ, ასეც გაგრძელდება. Რომ შეიძლება ეს პროექტი საბოლოო სახით ასეთი ზღვაც არ იყოს და ის სამი, ესე ვთქვა, წინაპირობაც გაფრეჩანაზე. აი პირველივე ეტაპზე 5-დან 3-ზე შემცირდა. ჯერ ძალიან ბევრი ეტაპი აქვს. რამაში რა უნდა გააკეთოს საქართველოს ხელს? რას გეგმა საქართველოს ხელს? ეს არის ჩვეულებრივი სამუშაო პროცესი, ანუ არ წარმოიდგინოთ, რომ ეხლა განსაკუთრებით ვინმე ამუშავდა. ჩვენ ყავს ძალიან ძლიერი გუნდია ამერიკის შეერთებულ შტატებში, ვაშინგტონში, საქართველოს საელჩოს გუნდს ხმობთ ელჩის ხელმძღვანელობით, რომელიც თვეების განმავლობაში მუშაობს ამ საკითხთან დაკავშირებით. ეს ხომ მხოლოდ ამ კანონს არ ეხება, წინა წლების განმავლობაში იყო ძალიან ბევრი მცდელობა ის, რომ თუნდაც უნდა გაიზარდოს თანხები და უფრო მეტი საინტერესო თანამშრომლობა, უფრო მეტ თანამშრომლობის სხვადასხვა მიმართულებაზე გადავიდეთ, გავფართოვდეთ, ხო? ჩვენ ვიცით, რომ თავდაცვის და უშრობის კუთხით ამდენად ძლიერია ჩვენი თანამშრომლობა, თუმცა არის ბევრი სხვა კომპონენტები, რომელშიც ამერიკა გვეხმარება და რა თქმა უნდა, ჩვენ ვიღწვით იმის, რომ კიდევ უფრო ფართო და უფრო მჭიდრო გახდეს ეს თანამშრომლობა. ამერიკაში ჩვენი საელჩო ამ პროცესში ჩართული არის არა ეხლა, როგორც ეს კანონპროექტი დაინიცია, არამედ ამ თვეების განმავლობაში, როგორც კი იწყება ამ კანონპროექტის მომზადება, შესაბამისად ყველა ამ ეტაპზე საელჩო ჩართული იქნება და იქნება სხვა მცდელობა დავაჯეროთ ყველას, რომ არ არის საჭირო ეს მხოლოდ არსებობდეს და სახელმწიფო დეპარტამენტის ხარდაჭერის იმედით ამ კუთხით გვაქვს, რადგან ის ბოლოდროინდელი განცხადებების მათი ოფიციალური პოზიცია, რომელსაც ჩვენ ვისმენთ, პირდაპირ უსვავს ხაზს თუ რამდენად ჩვენ ვიმსახურებთ მათგან. რადგან ეს ჩანაწერები გაჩნდა, მოდით კიდევ ერთხელ რა შევაჯამოთ. ანუ გარკვეულწილად დიდი წილი თქვენ მიგაჩნიათ ამ პროცესში ლობისტური კომპანიების საქმიანობა და რა ის პროცესები მაგალითად, რომელიც შეიძლება ჩვენ ამერიკელი კონგრესმენების და სენატორების ხო გარკვეული მოსაზრებებით მოგვსმენია ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე. არ შეიძლება ამანაც გარკვეულწილად იმოქმედოს ამ პროექტზე, როდესაც ასეთ სახის ჩანაწერი ჩნდება. საბოლოო ჯამში ყველაფერი მოქმედებს, რა თქმა უნდა. და საბოლოოდ ვიღებთ იმ პროდუქტს, რასაც წლის ბოლოს ნახავთ, როგორც იქნება მიღებული და მოლოდინი ძალიან მაღალი გვაქვს. არა, არა, იმედი მოლოდინი გვაქვს, რომ ზუსტად ესე იქნება, თუმცა კიდევ ერთხელ რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის ის ამ თვეების განმავლობაში გასული რაღაც პროცესის შედეგი. ლობისტური კომპანიებზე იგივეს ვიტყვი, ანუ არ არის გასაკვირი, არ არის გასაკვირი მექანიზმი, თუნდაც ოპოზიციის მხრიდან როდესაც ამბობთ. არ არის გასაკვირი, ლობისტები უნდა ჩაერთონ ამერიკაში პოლიტიკის კეთება რთულია ლობისტების გარეშე. ეს ჩვეულებრივი კიდევ ერთხელ ყოველდღიურობის ნაწილი არის, ეს არ არის რაღაც განსაკუთრებული ხაზგასმის საჭიროებას არ უნდა, ანუ საჭიროებს რა, აი ამიტომ ლობისტი ჩაერთო და ამიტომ გააკეთა ლობისტი, ესაც ჩართულია ნებისმიერი კანონის მონაწილეობაში, ნებისმიერ პოლიტიკურ ჯგუფს, ნებისმიერი ქვეყნიდან იყავს თავისი ლობისტური ჯგუფი, რომელიც ეხმარება მას კომუნიკაციაში და სხვადასხვა ინტერესების გატარებაში. ჩვენთან საელჩოს იმდენად ახლო ურთიერთობა აქვს, ჩვენ საელჩოს სახელმწიფო დეპარტამენტთან, კონგრესთან, სენატთან, რომ ეს ძალიან ისე ვთქვათ ყოველდღიურ ურთიერთობაზე არის მისული, ამიტომ ჩვენ ვაწვით იმ ინფორმაციას, რომელიც აუცილებელია ჩვენი მხრიდან იქნას მიწოდებული და საბოლოო ჯამში ვიღებთ კიდეც იმ შედეგს, რომელიც აისახება ჩვენი ქვეყნების კიდევ უფრო ძლიერ თანამშრომლობაში და იმ ძალიან მაღალი დონის განცხადებებში და მხარდამჭერ განცხადებებში, რომელსაც ვისმენთ ჩვენ. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია სტრატეგიული პარტნიორის პოზიცია და ის გადაწყვეტილება, განსაკუთრებით ის დოკუმენტი, საბიუჯეტო საკანონმდებლო აქტი, რომელიც გულისხმობს როგორც ჩვენს ხარდაჭერას, ასევე ფინანსურ დახმარებას, ასე ამიტომ ბოლოს კითხავთ, როდის იქნება საბოლოო სახით ეს, როდის ელოდება დამტკიცება? ხო, ზუსტ თარიღს, თუმცა ყველაზე ესე ვიტყოდით, დაახლოებით ვადებზე თუ ვიტყვით, ნოემბერი ყველაზე ადრე, თუმცა რადგანაც საარჩევნო წელი არის, მოლოდინი არის, რომ შეიძლება იანვარი-თებერვალშიც კი გადაიწყოს. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. კახა კუჭავა იყო ჩვენ გადაცემის სტუმარი, გადაცემაში რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ სხვა სიახლეებით დაგებრუნდებით. Редактор субтитров А.Семкин Корректор А.Егорова